საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დღეს ადმინისტრაციული და სისხლის საქმეთა სასამართლო მონიტორინგის ანგარიშების პრეზენტაციას გამართავენ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში 2012 წლის ივნისიდან 2012 წლის ოქტომბრის პერიოდს მოიცავს, როდესაც ორგანიზაცია სასამართლოს ადმინისტრაციასა და მოსამართლეების მიერ ისეთი პრინციპების დაცვას დააკვირდა, როგორიცაა საქმის განხილვის გონივრული ვადა და პუნქტუალურობა, საქმის საჯაროდ განხილვის უფლების დაცვა, მოსამართლის მიერ სხდომის წარმართვა და მხარეთა თანასწორობის დაცვა. ანგარიშების განხილვის სასამართლოებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრებიან. პრეზენტაცია სასტუმრო რედისონში 3-ის ნახევარზე დაიწყება. 3-ის ნახევარზე იწყება და უკეთესად ჩვენები დაესწრნენ დაახლოებით 430 სხდომას და სწავლობდით ამდენად კანონის მოთხოვნათა დაცვით მიმდინარეობდა სასამართლო პროცესები. Пикнуть нишулований ангариши, а сахарсом тенденции, трат сарсов, да, на самом деле, что арчевный бомбит, да, арчевный бишен, да, из карда мал период, и рахте будет на самом деле, что за меня заинтересовал, а мы сразу годой без тузгац нуба. Да, пикнуть ангариши, хорошо, вот на самом деле, система с реформой реба, с им харузе без сахарного пространства, сарсов система. На самом деле, что администрацию сакмета, цармар, то азуга, да, то наклеби проблемы, бит мим динаре, да, тумца, а себе, что он дава пиксирет и ситром, родисаци, о политику. Политикури интереси, машин, у кое-кое тебо да гарковли проблеме би фикро, но мам проблеме би с гадачра у ахлос периоди аризалия в нишнеловане. Мизанья мониторинги са аризал батисром, чунк иде верт халшев хедотим проблеме с ромели царсе вопса самартлоши, да хвала мерта че би мушавет из рекомендации би ром гаум джобесте са самартло система сакартолоши.